ჩემის სფერო ისეთია, ძალიან რთულია რა, ეხა ტელევიზიაში ნორმირებული სამუშაო დღე არასდროს არ არის რა, ყოველთვის განსაკუთრებულ გრაფიკში მუშაობ და აქედან გამომდინარე ეხა ბავშვებისთვის დრო ნაკლებად მრჩება პირადად. მე საერთოდ ვინც ამ სფეროშია ყველა იცის, რაზეც ვსაუბრო გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან რთული სამუშაოა თვითონ ტელევიზია და შესაბამისად ბავშვებზე ცოტა დრო რჩება, ანუ რომ ვთქვათ, მოკიდო ხელი წაიყვანო, გაართო და მას განსაკუთრებული დრო დაუთმო ყოველ დღე, ეს პრაქტიკულად შეუძლებელია. მშობლების მოუცულობა მართლა ეს მარტო ამ ბოლო პერიოდის პრობლემა არ არის. ახლა მე რაც თავი მახსოვს, ახლა ძალიან ხშირად ყოფილა, რომ ჩემი თანატოლები, ახლა კლასელები უფრო ნაკლებად, მაგრამ თანატოლები სულ რაღაც ცალკე იყვნენ ხოლმე, ან მშობლები მუშაობდნენ გვიანობამდე. ნუ ზოგი ოჯახი ვიცი არის ისეთი, რომ მამა გადის სამსახურიდან, ბავშვს ძინავს, შემოდის, ბავშვისევ ძინავს. ანუ მთელი დღე ხანდახან ხდება, რომ ერთი კვირა, შეიძლება ორი კვირა, მამა შოლს არ შეხვდეს. ძალიან ხშირად ხდება მაგალითად, როდესაც გამოდივარ ბავშვებს ძინავს, როდესაც მივდივარ ძინავ და აქედან გამომდინარე ძალიან მიხდება ისე, რომ ცოტა დროს ვატარებ მათთან. ნუ ეს მე მგონია, რომ არ უნდა იყოს ასე და სიმართლე გითხრათ, არ არის კარგი. აი, ეს ძალიან დიდ ტრავმას იწვევს ბავშვის ფსიქიკაზე. შეიძლება თავიდან შეუმჩნეველი იყოს, შეიძლება ამას ყურადღება თავიდან არავინ არ მიაქციოს, მაგრამ გადის პერიოდი და ხდება გაუცხოება მამისა და შვილის. და უფრო ხშირად ხდება ხოლმე რა შემთხვევაში, თუ კი შვილი ბიჭია. ბიჭს მამის თანადგომა აუცილებლად ჭირდება. მაგალითი კაცური ცხოვრების, თუ როგორი უნდა იყოს მომავალში კაცობაში, როდესაც ის გადავა, როცა მიაღწევს წრფელას, ას როგორი უნდა იყოს, ამის მაგალითის მიმცემი უნდა იყოს უსათუოდ მამა. ამის გარეშე არაფერი არ ხდება. და მაგალითის მიმცემი კი ვინ არის ძალიან ხშირ შემთხვევაში, ან დედა, ან პაპა შეიძლება იყოს ვიღაც ის, ვინც მისთვის არ არის მისაბაძი მაგალითი. და ხშირად ყოფილა შემთხვევა, რომ ერთი ჩემი ახლობის ოჯახში იყო ასეთი რაღაც, რომ мама შვილთან იყო ხოლმე სახლში და ბიცინდენად ერთრებოდა мама, რომ ხშირად ხედავდით ხოლმე, რომ ეცვა მამის სახლის ჩუსტები, იცავდა მამის ზემოდან ჩასაცმელ პულოვერს ან ჟაკეტს ან რაღაც ამდაგვარს. ანუ აი სიახლოვე რაც მას აკლდა მამასთან ურთიერთობაში, ინაზღაურებდა აი ამით ზუსტად და ხუთი წუთით რო ბავშნახულობ და პრაქტიკულად ვერც ასწრებ ხო ვერც გასაუბრებას და ვერც ის გასაუბრება ვერ ჩენ და აქედან გამომდინარე ეს კონტაქტი საბოლოო ჯამში, როდესაც ეს გრძელდება რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში, იკარგება და იკარგება და ანუ მე იმას კი აღგულისხმობ, რომ თქვა უცხოები ხდებიან, თუმცა ურთიერთობაში დაშორება აუცილებლად ხდება, ეს ცუდია. ერთი მხრივ კარგია, თუ ოჯახში სამუშაო არის, ასე ვთქვათ, და ამის გამო არის მოუცლელი ოჯახი. ეს კარგია. თუ სამუშაო არსებობს, ანუ არსებობს იმის საშუალებას, რომ განათლება მიცეპავს, წესერი აღზრდა მისცე ხო. მაგრამ მოუცლებობა არსებობს კიდე სხვა მიზეზით, რაც ძალიან ცუდი მიზეზია, უბრალოდ